მოდი იქიდან დავიწყოთ, მადლობა მოწვევისათვის პირველ რიგში, იქიდან დავიწყოთ, რა არ უნდა გაეკეთებინათ. აი, ძალიან მაგონებს ეს ყველაფერი, ცოტა შორიდან დავიწყებ, შევესწრებ მოკლედ თქვა, ბერა რო ამაზონის ტყეებს დაეხმარა, მე ვინმე ვერ დამწამებს იმას, რომ არ ვიცი რატომ საჭირო ამაზონის ტყეები, მაგრამ საკუთარ ქვეყანაში თავადრო სუმცირე თუ არ ეხმარები, არ შეხავ მაინც, ხო, და მე რეაგირებ ქოლმოქმედება საერთაშორისო დონით, მე შეიძლება ეს დაგიფასდეს, მაგრამ როცა საკუთარ ქვეყანაში იგივე გაზრეთი იქნება, თუ ქვემოქართლი იქნება, თუ რაჭა იქნება, თუ ხესები იქნება, ჩეხვით ახარ დაკავებული და ამით შეულო ფულს და მე ნაცლს საერთაშორისო პიარში ხარჯავ, აი ამას გავს ძალიან ის, რა არ უნდა გაეკეთებიათ და უკვე ყოველ შემთხვევაში ესეთი ძინი მდგომარეობა არ იქნებოდა. თქვენ გითქვით, რომ ტაქსებიო მე გადავდოთ, მაგრამ ვერ გადავდებთ, იმიტომ რომ სწორად იყო აქ ნათქვამი და წეგან მე ეკას არანაირად არ დავეთანხმები, ერთი ერთში უმძიმესი სიტუაცია მოგვცა და არა მარტო კოლაფსი, არამედ სატრანსპორტო არმაგედონი მივიღე ჩვენ იმის შედეგად, რომ კახი კალაძენა ივანიშვილმა გადაწყვიტეს, რომ დიდი ფული ჯამურა სხვა შორის დათვლილიც აქვს და 70-ად კიდევაც ტაქსისტებთან შეხვედრაზე, იმ ტაქსისტებთან, რომელიც ნაწილი სამწუხაროდ აქტივისტების გაიყიდა და აღარ გაყვა იმ ძალიან დიდ მოძრაობას, რომელიც ასე ვთქვათ სათავეში ჩვენ ვიყავით, რომ 700 მილიონიან მოგებაზეა ლაპარაკი და რომ ისინი ამას არ შეარჩენდნენ ტაქსისტებს და არ დაუტოვებდნენ იმ 29000 ოფიციალურად დარეგისტრირებულ ადამიანს მთლიანობაში ამ შემოსავალზე, იქ ჩაეწილებოდნენ და აი ამ ჩაწილების შედეგი იყო ის, რაც როგორ შეიძლება როგორ ჩაეწილა, ძალიან მარტივად, ძალიან მარტივად. პირველ რიგში რა რეფორმაზე საუბარი? ტექდათვალიერება არავის არ გაუპროტესტებია, ნუ სიმბოლური როა სამწუხაროდ ის ალკე თემაა და უდესმე იმედია რეალური იქნება, მაგრამ ვის რაში აინტერესებს და ფერი? რომელ ფერზეა ლაპარაკი? ხა სპოილერების ფერზე გადავიდა ეს ადამიანი და ესე იგი, რა ვიცი, ესე იგი იქამდე მივიდა, რომ მაქსიმალური ხელოვნური ბარიერები შექმნას, ეხა სპოილერების ზონაზეც კი, თუ ბამპერები თუ სპოილერები რა მნიშვნელობა აქვს, რაღაცა ელემენტი არ უნდა ქონდეს წინწკლებით. ესე იგი, ძალიან მაგონ კარგი ხშირად მაგონდება ხო ბელმონდოს ცნობილი ფილმი ერთი, ბწყინვალე ქვია. რაფერი მანქანა გინდაო და ბოლო-ბოლო დაღლიან ვარდისფერი მწვანე ვარსკვლავებით. აი ეს ვარდისფერი მწვანე ვარსკვლავებით შეიძლება მოითხოვოს ხვალ კალაძემ მანქანებისგან, თუ კი არ იქნება საკმარისად ბევრი განდევნილი ბაზიდან. როგორ ეწილებენ ძალიან მარტივად? გარდა იმისა, რომ ნაწილი აიძულეს გადასულიყო გამოძახებებზე, იგივე იანდექსი იქნება რუსული კომპანია თუ სხვა, და იქ გაეზარდათ ამ ტაქსის ზღვლებს გეგმა, თუ ადრე იხდიდნენ დავუშვათ 7%, ახლა იხდიან 15% და გაცილებით მეტი დაკლებილი აქვს სახში, სადაც მცირე შემოსავლიდან. ამის გარდა ნაწილი საერთოდ ვეღარ საქმიანობს და ვერ მიაქვს სახში ლუკმაპური და დღეს შექმნილი აი ეს კატასტროფული ვითარება სულ მცირე ხანში შეიძლება შედარებით განიმუხტოს, ოღონდ ისევ და ისევ პირადი მოგების ხარჯზე. ანუ ჩვენ გვაქვს სერიოზული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მალე ან არსებული კომპანიებიდან ორი იქნება გამსხვილებული, ან დაემატება მათ ახალი კომპანია, რომლითაც გარკვეულწილად აპრობლებას მოხსნიან, ყოველშვიდში გაანეიტრალებენ ტაქსების კომპანიას. ტაქსების რაოდენობა გაიზრდება ახალშემოყვანილი მანქანების ხარჯზე. ეს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ჩვენ წაგვედგება, ისეთი ფასი აღარ იქნება, რომელიც IAP იყო და IAP ამნაირ ქვეყანაში მითხოდეს სამყვანია და არა მარტო ამნაირ ქვეყანაში, მაგრამ სამაგიეროდ რეალურად დამატებითი შემოსავლები იქნება ხელისუფლების ჯიბეში. როგორ უნდა იყოს მიკროავტობუსები ვახსენეთ. ჩვენ გვახსოვს წინამორბედა ხელისუფლებამ როგორ შექმნა ხელოვნური შუალედური რგოლი ყვითელი მიკროავტობუსების კომპანიების სახით, რომელიც 4 იყო და ერთი პატრონი ყავდა და აი ამ შუალედურმა რგოლმა პრაქტიკულად არაფერში შეხვა, ძალიან დიდი ფული და ის დანგრეული მანქანებიც არ ემეტებათ, რომ ზღოლებს დაუბრუნონ 7-8 წელიწადში და გადაეცათ და უმრავლესობა არ გადაუცია დღემდე. ისეთივე ხელოვნური რგოლია ეს რამოდენიმე კომპანია, რომელთან ნაწილი გახრება და საბოლოოდ გამსხვილებისკენ წავა ეს ყველაფერი, რაც მეტი არის, ასე ვთქვათ, სიმსხვილე კომპანიების მით ნაკლები მუშახელი და საბოლოოდ ჯამში ზვირი მომსახურება და მომსახურება, რომელიც აწუთა საერთოდ არ არის. იმიტომაც დააწვა ამ მეტროს ესეთი სახით. რა შეიძლება? ანუ ყველაფერს ტაქსებს უკავშირებს? არა, ყველაფერს არა, რა თქმა უნდა, ამას დამატებული ტაქსებთან ერთად წამყვანი თემაა, ღრმად ვარ დარწმუნებული, ის რამოდენიმე მაგისტრალზე გაჭიანურებული ისევ და ისევ კორუფციის გამო სამუშაოები, რომელიც არის ჭავჭავაძეზე, რომელიც არის გლდანში და არა მარტო, სადაც უბრალოდ უნდა ჩაებარებიათ სამუშაოები რამოდენიმე თვის წინ და დღემდე, როდის არის დასასრული და არჩევნებამდე თუ მოასწრეს, ეს არის მათი ოცნება. იმიტომ რომ ხან გაექცეთ პარტნიორი, რომელთან წილი ვერ გაიყვეს, ხან ახალებთან კორუფციული შეთანხმება ვერ დადეს და დღეს, როცა გაჭედილია რამოდენიმე მაგისტრალური ესე იგი ასე ვთქვათ გზა, იქ ბუნებრივია ვერ გადაადგილდება იგივე მიკროავტობუსები, ავტობუსები და ესეც დააწვა მეტროს. მეტროში განსაკუთრებით ძვირი ვითარება, ნახსენები იყო სამარცხნო ცინიზმი და ბოროტის ზურგი მახსენდება, თქვენ გახსოვთ ყველას ალბათ. მეხუთე ელემენტში ბოროტი ტაქსის ძღოლების, ტაქსის კომპანიის ხელმძღვანელი, სადაც ის ხალხს კლავდა და ხარ ასაკეთებდა, აი ამად გადაიქცა დღეს კალაძე, გასაგებია უკან ივანიშვილია და დღეს უკვე ხმალაძე დაგვწინეს, რომ ესე იგი ჩვენ უნდა ვიხაროდეს, რომ საზოგადო ტრანსპორტში წავიდა ხალხი. ეს ماشي გაგვიხარდება, თუ ტრანსპორტი საკმარისია, თუ მას გამტარუნებლობა აქვს და თუ ამის გამო არ ვიხოცები და ესე დავამატებ აქვე და დავასრულებ. იქ აღმოჩნდა რომ გვირაბი არის პრობლემა. გვირაბს არა კამპანია, აი გადასასვლელ გვირავს რა. ფიზიკურად არ არის, არ არის გათვლილი ჩვენი მეტროპოლიტენი თავის გვირაბიან, თავის შემადგენლობის რაოდენობიან და ასე შემდეგ, იმაზე რომ ამდენი ადამიანი სხვა ტრანსპორტში აღარ გადაადგილდებოდეს, ტაქსი იქნება ეს მიკროავტობუსი, რომელიც ვერ გადაადგილდება მაგისტრალზე თუ ასე შემდეგ და ყველა მოხდეს მეტროში. ყველა არა, უმეტესობა, ხო? აკედან ისე მანქანებითვია რო? აკედან გამომდარე იმ
იგივე ტაქსების რეფორმის უკან წაღება ერთ-ერთი შემოსუმქებელი გარემოება იქნებოდა, თუმცა შეიძლება მეორე ნერაც შემოსუმქონ, რომ ეს კომპანიები ყოველ და ყოველ საკუთარი კომპანიები გააძლიერონ და შექმნან, ესეც არ არის სწორი, რა თქმა უნდა, და ამის გარდა ეს სამუშაოებს რაც შეეხება საგზაოს, ასაგებია რომ დასასრულებელია, მაგრამ როდის დასრულდება მათი მეძე ყოფნა, ძნელია და ერთ დავამატებ. ამ ადამიანებში, რომელსაც ამ მდგომარეობაში ადამიანები შეგდება როგორც მეტროშია და მე მეტროში შეიძლება გზავრობ და ბავშვობაში მგზავრია ეს შაუბნელო 90-იანებში არ ყოფილა არასოდეს. მე როცა ტროლეიბუსს ვეკიდებოდი ხოლმე, ესეც გამიკეთებია ბავშვობის სხვაგზა არ მქონდა, ხო? მაშინაც კი მეტროში ამდენი ხალხი არ ყოფილა, ალბათ თქვენ ბევრი ხოლმე. მოიმატა მოსახლეობა მოიმატა. მოსახლეობა თბილისის არ გაზრდილა ჯამურად, ოფიციალური სტატისტიკით ყოველ შემთხვევაში არის იგივე ქაღალდზე, სუმცირე, აქედან გამომდინარე ეს არის იმის შედეგი, რომ მთლიანობაში სისტემა მოირღვა, უფრო დაიშალა, მით უმეტეს კორუფციული ჩარევების ხარჯზე. არაოფიციალური სტატისტიკა როგორია, ეს კი ცალკეთებაა და ამის აღნიშვნა შეუძლებელია. კი ბატონო, მაგრამ ადამიანის ტაქსების ბჭყალებში კორუფციული რეფორმის შედეგად მაშინ რომ მიაწყდა, რაც ეხლა ხდება, მოდი ერთი თვე. ასეთი არ ყოფილა მეტროში არასდროს. აზრი, რატო იყო ტაქსების ასეთი რეფორმა საჭირო და საჩქარო? მე იმ ნაწილში ნამდვილად დავეთანხმები ლაშას, რომ უნდა გვიხაროდეს იმ შემთხვევაში, თუ ტრანსპორტი არის. არის ტრანსპორტი და გადანაწილებულია გზავრთანაკადი. თქვენი კითხვა იყო ტაქსების. ხო, ტაქსებს ბრალდება მაინც ეს. ცოტა განწოვება ბრალდება ტაქსებში. ნუ არის ამაზე საუბარი და ყველა აზრს აქვს, რა თქმა უნდა, არსებობის უბრალოდ. მე ასე არ ვფიქრობ, იმიტომ რომ ამ ბოლო ერთ თვეში რა მოხდა უკაცრიო დეკაბაში. 1 ოქტომბრამდე იყო ლაშა ახლა. მეტროში ამოიღეთ ვიდეო კადრების ქრონოლოგია, როდის დაიდო ყველაზე საშინელი კადრი, მე არ გადამიღია სამწუხაროდ ეს კადრები, როდის დაიდო და აი ემთხება თორე ერთ-ერთი ტაქსების რეკორდი. მოგახსენებთ. თუ შეიძლება განსხვავებული აზრი რაში მაქვს? პირველ რიგში, რაც ეხება რეგულაციების საჭიროება არ საჭიროებას. რეგულაცია საჭიროა მხოლოდ იმ სფეროში, რაც ეხება სიცოცხლეს და უსაფრთხოებას. ამ ნაწილში ტექდათვალიერების თემა და სხვადასხვა აქმებიდან ერთი რამის თქმა. აბსოლუტურად ხელოვნურად მიჯნავენ ხოლმე იგივე ტაქს და ჩვეულებრივ ავტოტრანსპორტს. გასაგები რომ ორჯერ მეტი ტექდათვალიერება შეიძლება დაჭირდეს, იმიტომ რომ ბევრს გადის. კი ბატონო, ამაზე ყველა თანახმოვართ. მაგრამ ტექდათვალიერების რეფორმა ამაში მაინც დამეთანხმება, რატო არ გაამართლა? იმიტომ რომ სტანდარტი არის დაბალი, შემოწმების ხარისხი არის დაბალი და ინტენსივობა და ასე შემდეგ. რატო? იმიტომ რომ დღეს ხელისუფლებას აქვს ორი გზა: ან დააყენოს ადამიანი არჩევან შორის შიმშილი ციკლსა და ავარიით ან მოწამლი ციკლს შორის, ან ერთი უნდა ერჩიოს, ან მეორე და დაახლოებით ამ მდგომარეობაში შეაგდო ტაქსის ძღოლები. ამის ნაცვლად თელდე დაბიცაზე, სადაც კი მოხდა მსგავს სიტუაციაში არსებული ქვეყნის გამოყვანა ამ ვითარებიდან გარკვეული დოტაცია, რომელიც არ უყვართ მემარჯვენეებს, მაგრამ იყო განხორციელებული სხვადასხვა, მათ შორის ყვადაღებული უფასო ან იაფი ფული საშუალები და მე ვფიქრობ, რომ აქ ბაინდავენს კომპანიებზე აქცენტის გაკეთება არ არის საჭირო. იგივე არა მარტო ტაქსის ძღოლებს, ზოგადად ავტომფლობელებს სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს იმაში, რომ სტანდარტი კი არ იყოს სიმბოლური, რომ გინდყოფილა გინდა რა ტექდათვალიერება და მაინც ისევე ვიწავლებოდეთ, არამედ უნდა იყოს ჩადებული სახსრები, მაგალითად ჯიპებს მოაყვანონ საკუთარს, რომელსაც 159 მილიონისას კიდულობენ და ჩადონ თახები კრედიტის სახით, ან უპროცენტო ან დაბალპროცენტიანი კრედიტის სახით, რომ ადამიანებმა ინდივიდუალურად მეწარმეება შეიძლება დაწყვეტოს პროფესიის შეცვლა. არა, გარკვეულ გარანტიებს აბანკო როგორც არსებობს, არსებობს, ხო? არა, არა, შედეგებამდე არის. ეს არის აი ესე ეკა ამაში დამეთახმება, იმედია რომ ასეთი პრაქტიკა არსებობს ავტომობილების ჩადაცვლების კუთხით და არა მარტო ტაქსებს ეხება, არამედ ზოგადად ავტომობილების ჩადაცვლას, სადაც ნაწილობრივ თქვა ძველ მანქანას იბარებენ, ამის გამო თქვა და რატო უნდა გადავიხადო მე? იმიტომ უნდა გადავიხადო, რომ ეს ადამიანები შეიძლება არ მოკვდნენ. როცა სახელმწიფო შეუძლია სწორი პოლიტიკა შეიმუშაოს და მაინც მივას ხელოვნური გამსხვილებისაკენ. მე ვარ მომხრე იმისა, რომ წვრილი მეწარმეობა იყოს განვითარებული ქვეყანაში, ინდ მეწარმეობა მათ შორის და მიკრო მეწარმეობა განვითარებული და ადამიანი იყოს დამოუკიდებელი, იმიტომ რომ კომპანიაზე დამოკიდებული ადამიანები რაში გამოიყენებიან მათ შორის პოლიტიკური ბიზნესისათვის, გვინახავს მიტავრობის ამბობა. სამწუხაროდ არა მარტო დიზელზე თქვენ რასაც გულისხმობთ, მიკროავტობუსებს ეს ძალკე პრობლემაა, იმიტომ რომ აქ უკვე მერია შეგდემ დაშავს ჩადის კონკრეტულ დანაშაულს, რომ კანონის დარღვევა სახეზეა და არ ამაზე თავს ხუჭებს, რაც არის ესე იგი დანაშაულის დაფარვა და არ რეაგირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მათ სხვა გზა ამ წუთას არ აქვს, თუმცა ეს ალბათ არ ამართლებს, იმიტომ რომ ალტერნატიული თქვა სატრანსპორტო არც ქსელი აქვთ, არ საშუალებები აქვთ და ამიტომ რაღაცა სანამ მოაგوارებენ თავის აზრით, ამას ესე იგი გვაგუებენ. მაგრამ რაც შეეხება ყოილად ატარებენ ტექნოლოგიებს. რაც შეეხება ეს, რაც შეეხება საზოგადო ტრანსპორტს, ეგ ცალკე სეგმენტია, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა ვარიანტი ამ წუთას არ აქვს. და რა შეიძლება ზოგადად ტრანსპორტს რატომ არ თხოვენ თითოეულ მოქალაქეს, ან რატო არ არის სტანდარტი და ნორმები, თქვათ, ისეთი როგორც არის ევროკავშირში, დაუშვათ. და მეორე ხრი ის, რაც არის იმ ნორმა, იმის შესრულებასაც რატო არ თხოვენ ტრანსპორტს? იმიტომ რომ წეღამ თქვი და გავიმეორებ. ტაქსაც ეს ეხება, რომელთა ხელოვნური გაშავებაც ხდება გარკვეულწილად და გადამეტება და ეხება ნებისმიერ სატრანსპორტო საშუალებას. თუ ჩვენ მოვთხოვთ მოსახლეობის 80% ალბათ მაინც მოუწევს არჩევანი შიმშილსა და
საკუთარი და სხვების მოწავლა შორის. Рато, იმიტომ რომ ადამიანებს არ აქვს რესურსი, როგორც აი ბინის შეძენის მაგალითად, ხშირ შემთხვევაში ტრანსპორტის შედარებით იაფია, მაგრამ მეტნაკლებად ნორმალურ მდგომარეობაში და ნორმალური ტრანსპორტის შეძენის საშუალებას არ გააჩნიათ. Амитом სახელმწიფოს ჩარევის გარეშე ეს ამბავი ვერ მოგვარდება, იქნება ესეთი სიმბოლიზმი, რომ არის ტექნოლოგია, მაგრამ გინტყოფილა გიდა რა ის რაღაცა კომპანიები 66 ლარს შეულობენ თუ რაც არის გადასახადი ყოველთვიური, თუ ყოველწლიური უკაცრავად და საბოლოო ჯამში აქედან არ ვიცი, ავარიებზე შეიძლება ეკას კონდეს სტატისტიკა, იმედი მაქვს რომ იქ მაინც ცოტა შედეგი მოგცა, არ ვიცი. არ გვაქვს ასეთი სტატისტიკა. ხო, რომ კონდეს კარგი იქნებოდა, იქ მაინც თუ ვარ, შედარები დაცულები, რომ ნაკლები ავარია ხდება, მაგრამ გარემოს დაბეჯურების ხარჯი დაბეჯურების კუთხით არაფერიც არ შეცვლა. არ შეიცვლა მანამ, სადაც მასში ფული არ ჩაიდება და ეს ფული წეგან მომდის შესვენების დროზე გავიმეორებ. ივანიშვილი ხშირად რო საუბრობდა რომ უფასო ფულზე. მე იმედი მაქვს რომ ის არ შეიძლება რაღაც იმედი ქონდა რომ საკუთარ ფულზე საუბრობდა, რაც მე არ შეგონია ამის იმედი არასოდეს. საბიუჯეტო ფულის დახარჯვა ასეთ საქმეებში პირველ რიგში საჭიროა რატო, იმდრო აქ ეხება საქმე სიცოცხლეს და სახელმწიფო და ხელისუფლება წესი და რეგი ერთ-ერთი ბიზნესიც არსებობს რომ მან დაიცვას მოქალაქის პირველ რიგში სიცოცხლე და მეორე სხვა უფლებები, ხო, სიცოცხლის უფლება და სხვა უფლებები. ამიტომ კეთილი ინებონ, პრემია დანამატები იქნება, ჯიპები იქნება, თეთრად გადაღებილი ეს თეთრი ფერიატო შეუყვარდეთ, არ ვიცი თუ სხვა რამე, იმ ხარჯებს მოაკლოთ ახები და დამიჯერეთ რომ ეს იქნება საკმარისი იმისათვის რომ შეიქმნას მექანიზმები იაფი კრედიტის, ხანგრძლივადიანი კრედიტის რომ ადამიანებმა შეძლონ ჩაანაცვლონ და გამოცვალონ საკუთარი ტრანსპორტი მათ შორის ტაქსისტები. რატომ არ აწარმოებენ სრულფასოვან სტატისტიკას? იგივე მიზეზის გამო, რატომაც მაგალითად საქართველოში 30 წელია ტყის ინვენტარიზაცია არ ჩატარებულა. ხა შეიძლება გავგებარ შედარება? იმიტომ რომ ბნელ და ღურიე წყალში თევზი იჭრება ადულად. რომ ჩაატაროთ ამ ყველაფერს აღწერა და სრულფასოვნად მოთხოვნა პასუხი ყველას, უბრალოდ ბანკანების 80%-ს მოუწევს გაჩერება და შესაძლოა ადამიანები ალბათ აჯაყდებიან ამ მიზეზით, იმიტომ რომ ეს საშუალებები ტაქტიკური საშუალებაა. ხშირ შემთხვევაში არის თვით გადარჩენის წყარო და როგორც ილფი და პეტროვის ნობელი რომანის არ იყოს, ბანკანა ამ შემთხვევაში მართლა გადარჩენის საშუალება და ფუფუნებს. სხვა სტატისტიკაზე არის საუბარი. ხო, არა, ნებისმიერ სტატისტიკას საქართველოში იგივე მაგალითად პროფესიული დაავადების სტატისტიკა. არც ერთ სფეროში სრულფასოვანი სტატისტიკა არ ეკეთება, იმიტომ რომ გაკეთდეს გამოშთება ის კატასტროფული მძიმე ვითარებას ქაღალდზე უკვე. რომელიც საფუძველზე შეიძლება კაცი წავიდეს და იჩილოს რომ მაგალითად სამსაყურში მოიწავლა მეტროს მუშაკი და იმიტომ ყუნება უფრო ადრე. რომ გაკეთდეს ეს სტატისტიკა ყველა მანქანა არა, მაგრამ 80%-ზე გააჩერონ და ვერ გააჩერებენ, იმიტომ რომ მარშალ რევოლუციას გამოიწვევს. ამიტომ ამაში ფული ჩასადები ბიუჯეტიდან კრედიტის სახით და არა საჭიროა თამაში. ახლა შენ მეგობრებო, ეგ ყველაფერი კარგია, უბრალოდ დარწმუნდებით თუ ეხლა არ ჯერათ რომ ამ სტატისტიკური თუ სხვა ტიპის კონტროლის და მონიტორინგის შედეგად დარწმუნდებით იმაში რომ არის ძიმე ვითარება, რომელსაც თვალნათლივ ხედავთ, თუნდაც ნებისმიერ შემაღლებიდან რომ გადავხედავთ თბილისიდან სმოგს ხედავთ, ხო? მაგრამ თქვენ რას ამბობთ? არაფერი არ გუშველება, ბალაშა? ერთად მე გეუბნები რა გუშველება. ეს არის თამაში და სხვა შეიძლება შედარებით ანალიზები არ მიყვარს ხოლმე ორი ხელისუფლების შეა დადარებენ ხოლმე, რომელი უფრო უარესი იყო, წინა თუ მოქმედი. მოდი რა, რაღაცა უფრო კარგ შევედაროთ, ხო? და წინამორბედი ხელისუფლების პოლიტიკა როგორ იყო? სად გაუქვა? ისიც იყო პოპულისტური ნაბიჯი, მაშინ იყო კორუფცია, არ უნდა იყოს კორუფცია, არ უნდა იყოს საერთო. და იქ არ იყოს სწორი და მაშინ მეცნიერებამდე ამას. მოქმედი ხელისუფლება ამ სფეროში, ტექნოლოგიების შრომის საფრთხეების სფეროშიც, თუნდაც ნებისმიერ სხვა საკითხთან მიმართებაში, რომელიც იგივე ევროპის და ევროპას ასოცირებს ხელშეკრულებით არის ვალდებულება, იქცევა როგორ? სხვანაირად. კი არ ამობს უარს, არამედ ძალიან ღელავს, ძალიან მოსწონს, მაგრამ ქნის შირმას. ერთი უარს ამბობდა, მეორე ქნის შირმას იგივე შრომის საფრთხეება აღიქვათ, ხო? გინტყოფილია ეს ინსპექცია, გინდარეთ რომ არასაკმარის რაოდენობის ინსპექტორი ყავს, არა აქვს საკმარისი უფლებები, არა აქვს რესურსები და ის ინსპექტორები არიან, მაგრამ ხალხი ხოცება იმავე რაოდენობით. იგივე ხდება ტექნოთვალერებაში. ესეთი სიმბოლური თამაში, ტექნოთვალერობა და თამაში, რომელიც ჩვენ გვაქვს, არაფერს არ მოხსნებს. რომ ვთქვათ, თქვენ რასაც ამბობთ, ეკა რომ მოხდეს უფრო მკაცრი ადმინისტრირება, ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ერთ-ერთ რამეს, რომ სურათს დავინახავ, თუ მართლაც გადავა სანქციებზე ხელისუფლება მკაცრზე, პირდაპირ ეს გამოიწვევს კონკრეტულ საავტომობილო რევოლუციას, იმიტომ რომ ადამიანებს არ აქვს ფული რომ სახში იყიდონ უკეთესი ბანკადა. ახლა მაყურებელი გიყურებს და გამოსავალი რაში? გამოსავალი არის კიდევ ერთ ხოვებას. ადამიანები ვერ იყიდიან ახალ ბანკადას სახში. ახალ ბანკანაზე არ არის ლაშა საუბარი, ერთი სამი ვერ ტექნიკურად აღჭურავენ უკეთესად, ხში შემთხვევაში 80%-ია თუ 60-ის კიდე კულევისაგანია, ამიტომ ძრავა უნდა გამართოს, უნდა დახარჯოს ამას. ბანკანების დიდი ნაწილი, ესეც არის არ უკულებია 80-ია, 60-ია თუ 40-ია, დიდი ნაწილი უბრალოდ არის გამოსაცვლელი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ნაწილი ექვემდებარება გამოჯობესებას, მაგრამ ამის ახსრების ბევრს არ გააჩნია, თუ სახელმწიფო არ დაეხმარა საკუთარ მოქალაქეებს ვალად, მაგრამ შეღავათიან ვალად, ეს ამბავი, ეს ამბავი არ მოხდება. არასოდეს ვიქნებით, ან ბოდიშთა სიაფანდი ნორმები მოხდება და სიაფანდი კონტროლი, ანუ სიმბოლური, ან არ მოხდება საერთოდ და საბოლოოდ მოვიცავლებთ ისევ. და ერთ რამეს დავამატებ, ვინც არ იცის, ჰაერი კლავს სუმცირე ყოველ მეხუთე ადამიანს საქართველოში. ასეთია დაახლოებითი კვლევა. ხო და ეს ჰაერისმერი კვლობა, კვლავს ახერხებს, იმიტომ რომ ასო საუბრობ და გამოსავალი სად არისო და გამოსავალი საქართველოს ხარდაჭერაში რა უმოველეს. საწვავის ხარისხის კონტროლისას კვაკვალი. საწვავის ხარისხის კონტროლის თემა ძალიან მნიშვნელოვანია და აქ იყო ძალიან გაიჟღერა და გავიმეორებ
რაც ეხება ასე რა თქვა ვითახვები, ეს არის შუალედური რგოლი და გარკვეულწილად შეამსუბუქებს, მაგრამ მე რას ვქვი იმის გარეშე, სანამ ჩვენ ეკონომიკურად გავითარდებით, მანამდე ჭირდება ხარდამჭერი ღონისძიებებიც ამის გარდა და ის წამყვანია და ერთი რაღაც, რაც ეხება საწვავის კონტროლს. შარშან წინ თუ არ ვთქვით, შარშან დაიწყო ფორმალურად განახლდა საწვავის ხარისხის კონტროლი. კვლავ ისევე შედარებით ავადსახსენებელი შედარებით დადებით შეიძლება არც ის ხელისუფლება იყო მისაგები და არც ეს არის, მაგრამ სტილია გასხვავებული უბრალოდ. ჩინას ერთია. იმ დროს იყო იმ დროს რაღაცებზე უარი ითქვა საბოლოოდ აქ სიმბოლოთ არსებობს. საწვავის ხარისხის კონტროლიც არის სიმბოლური, არასაკმარისი. ამაზე ბევრი ინფორმაცია არსებობს. არის რამოდენიმე ცალკეული ერჯერად სინჯების, ასე ის თქვა, განხორციელება არასაკმარის კომპონენტებზე და რა წილია, წეგან ვასო მაქსიმას სხვათაშორის, რა წილია საწვავისა ამ დაბინძურებაში და რა წილია ტექდათვალერებსა, ამის კვლევა არ გავუკეთებია არავის და არც გააკეთებთ რომ საწვავის მაფიაში, ისე როგორც სატაქსო მაფიაში, ყველა კვლავ ხელისუფლება ზის ბუნებრივია. და როცა კარგი დიდმადლობა ბენზინში, ხო? ლარს როუთლიდან თავის ლარებს ეხა რატომღაც ართულიან და საწვავის ფასი კი უფრო წინ წავიდა სხვათაშორის. კარგი დიდმადლობა.